კომპანია NGS Group-ი, Next Generation Solutions, ოპერირებს 2015 წლიდან საქართველოს ბაზარზე, აწვდის ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებს ორგანიზაციებს. ჩვენ მუშაობთ როგორც დიდ enterprise-ებთან, ისეთი როგორც არის მაგალითად Liberty Bank-ი და მასთან გვაქვს Hewlett Packard Enterprise-ის მაღალი დონის გადაწყვეტილება დანერგილი, ასევე თოდუას კლინიკა, ძალიან ცნობილია healthcare სექტორში ჩვენი კომპანია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ნიშური სეგმენტია და ვიცით მათ ინფორმაციას როგორ უნდა მოვეპყრათ, რომ იყოს ხელმისაწვდომი და უსაფრთხო. ჩვენი პარტნიორი არის Schneider Electric-ი და ეს ეხება critical powers, ანუ გარკვეულ სენსიტიურ მოწყობილობებს სჭირდება შესაბამისი კვება, რომ იყოს ენერგოეფექტური და იყოს დაცული გარემოს ზემოქმედებისგან და შესაბამისად Schneider Electric-თან ერთად ჩვენ ამას უზრუნველყოფთ. კომპანია NGS-ი როგორც ბაზრის ერთ-ერთი მოწინავე ინტეგრატორი კომპანია ტექნოლოგიური, რომლის მომსახურების სპექტრი მოიცავს თითქმის ყველა სფეროს, რაც შეიძლება IT-ში იყოს. ჩვენ გვაქვს საკმაოდ პროდუქტიული თანამშრომლობა და პარტნიორობა უწყვეტი კვების IT სისტემებში, გაგრილებაში და შენობების ციფროვიზაციის კუთხით. ძირითადად ჩვენ ორიენტირებულები ვართ UPS-ის გადაწყვეტილებებზე, ეს არის უწყვეტი კვების სისტემები. ამ შემთხვევაში ეს არის APC-ის უწყვეტი კვების სისტემები, რომელიც არის ტოპ მწარმოებელი მსოფლიოში და შესაბამისად მისი მდგრადობა, მისი ხარისხი და მისი ინოვაციები არის მოწინავე სამყაროში. ჩვენი გადაწყვეტილებები ეხმარება ჩვენ დამკვეთებს შეამცირონ პირველ რიგში თავისი ოპერაციული ხარჯი, გაზარდონ ინფრასტრუქტურის მდგრადობა და თავიდან აიცილონ ის რისკები, რომელიც გამოწვეულია მოულოდნელი გათიშვებით და კრიტიკული ბიზნეს პროცესების გაჩერებით. ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, რასაც ჩვენ კომპანიაში ვეძახით know-how-ს და სტარტაფებს, ეს არის ტექნოლოგიური ლოჯისტიკური სერვისები და ერთ-ერთი მათგანი დღეს ჩვენ გვყავს წარმოდგენილი კონფერენციაზე, ეს არის ტოპ მწარმოებელი მსოფლიოში, გერმანული კომპანია Aerocom-ი, რომელიც უზრუნველყოფს ლოჯისტიკას შენობის შიგნით და შენობებს შორის. აქვს თანამედროვე პროგრამულ აპარატურული გადაწყვეტილება. ჩვენი სისტემა შექმნილია სამედიცინო მასალებისა და ნიმუშების გადასატანად. ის გამოიყენება საავადმყოფოებში სისხლის ნიმუშების, წამლებისა და სითხეების ტრანსპორტირებისთვის. ფაქტობრივად, ყველაფრისთვის, რაც კლინიკის შიგნით არის საჭირო. მილური სისტემა განსაკუთრებული სისწრაფით მუშაობს. შედეგად, საავადმყოფოები მნიშვნელოვნად ზოგავენ დროს და ექიმები შედეგებს ბევრად უფრო სწრაფად იღებენ. ისრაელ-საქართველოს სამედიცინო კვლევითი კლინიკა ჰელსიკორი და NGS გრუპი დაახლოებით ერთი წელია თანამშრომლობენ და მათი დახმარებით ჩვენს კლინიკაში მოხდა პნევმატური ფოსტის სისტემის შემოტანა სამუშაო პროცესში. ამ სერვისის დანერგვით კლინიკამ მოახდინა მნიშვნელოვანი რესურსის დაზოგვა, რაც წარმოადგენს დროით რესურსს. მივიღეთ გამარტივებული სერვისი, ბიოლოგიური მასალის ლაბორატორიამდე ჩატანის მომენტი და დრო მნიშვნელოვნად შემცირდა. წუთში ერთხელ არის შესაძლებელი ამ ეტაპისთვის მასალის მიწოდება. ეს არის რეალურად უდიდესი დროის და ფინანსების დანაზოგი ჩვენი კლინიკისთვის. NGS-თან თანამშრომლობა რამდენიმე წლის წინ დავიწყეთ. მიხარია, რომ ასეთ მცირე დროში უკვე გვაქვს ორი მოქმედი სისტემა, ორი აპლიკაცია საავადმყოფოებში და ჩვენი მომხმარებლები შედეგებით ძალიან კმაყოფილები არიან. NGS გრუპის მთავარი ამოცანა არის, რომ კომპანიებს შესთავაზოს ძალიან მაღალი ხარისხი. ეს ძალიან მაღალი ხარისხი გამოიხატება როგორც აპარატურულ გადაწყვეტილებაში, ასევე სერვისში. გვაქვს მრავალი სასარგებლო პროდუქტი იმისათვის, რომ ორგანიზაციების ინფორმაცია იყოს დაცული და ხელმისაწვდომი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს მათი მთლიანობა, რასაც ჩვენ უზრუნველყოფთ. შესაბამისად, ყველა შემთხვევაში ეს იქნება ლოჯისტიკური სერვისები, ტექნოლოგიური ლოჯისტიკური სერვისები, პნევმატური ფოსტა, დრონები თუ ასე შემდეგ, ჩვენ უზრუნველყოფთ მაღალი დონის გადაწყვეტილებებს.